გამოაქვს ნახევრად გადამუშავებული ნახში დაყარეს აქ ცეცხლი ქონა გაჩენილი ძლივს გაზიდეს ის ცეცხლი სადაცენტრო მიხჩვევი ასტმური მოვლენები გვაქვს დედა რაც ეს დაგვიყარეს ეს ძალიან ცუდი რაღაცაა ესე იგი გამოყოფს გოგირდის თუ სახლა როგორც ესე ცოტა წვიმას დააწვიმს სიცხე ხოა საშინელება საშინელება ამის ატანა წარმოუდგენელია სამ რა არ გავაკეთეთ რა არ გავაკეთეთ და მეატოვეს ნახევრად ეს შეხედე ნახავ ახლა იქ გახვალ და რამ მდგომარეობაში არის ეს ჩვენი ხო ისე შეწუხეთ ან პატარა ბავშვები ყავს დედა რომ არაფრით არ შეიძლება ასეთი რამე მე ხვეწებოდი თავიდან არ დაეყარა მაგრამ დაგვიყარა არავინ არ მოგვირიდა არც არავინ ყურადღებას არ გაქცევს დებუტატი საერთოდ არ იხედება დედა აქეთ მარტო მაშინ ქე ჩამოვიდა როცა არჩევა უნდოდა და მე არ ვიცი თუ რამე თავის საქმეზე ჩამოდის თუ არა ეს ამ მდგომარეობაში ვარც და ვარ დააყრა ხედი წეთ 4 წელიწადში და მისმერე ესე გორება წყრია ხო მისმერე დარჩა ასე მთა შეხედე რა ხო ბალახებს ამოცულა ახლა კიდე ახლა გავხედე არსი დავენ არსაი თავსი დავენ არის ესე გავიკეთე ეს ამბავი მეცნიერებმაც იციან რას იწევს ახლა მიწიდან ამოღებული ნახშირი რა რომ ასეთი მდგომარეობაშია თანაც ასეთი ახლოს ეზოში თითქმის დაყრე წარმოუდგენელი რამეა ამ ამის გამო გამეწვეს ალერგიული მოვლენები ასტმური მოვლენები ერთი პერიოდი სანამ ცეცხლი ერთო სულ ეს ფანჯარზას წამალი მედო ეოფინრები ვიყუდებოდი მე კი არ ბავშვები უბანი ძლიანად იქით საკუთარი მოსახლეები აქეთ მაგრამ სად არ გიახეთ რა უნდა ფუნქციონირებს